ვარ დაჩინუბაჯე 7 წლის. ვსწავლობ ქართულ-ამერიკულ სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, ცეკვა და ბიზნეს საქმიანობა. ამ სამიდან ყველაზე უფრო მიყვარს ცეკვა. უკვე 1 წელი ვცეკვავ ლაშქარში. მე მყავს 3 მასწავლებელი, ერთს ქვია ანდრია, მეორეს ქვია ლაშა, მესამეს დაჩი. ყველაზე მხიარულია დაჩი მასწავლებელი. ყველაზე სერიოზულია ლაშა მასწავლებელი. ანდრია მასწავლებელია ყველაზე კეთილი. ისე სამივე ძალიან კარგი მასწავლებელია და ყველას უყვარს. თავიდან ყველაზე მეტად უფრო გამიჭირა ქუსლიცერი. ანუ ფეხით ვახნა 100 და 100. ყველაზე ადვილი იყო აწევები. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ილეთია ეს. მინდა მალე ვიცეკო დიდ სცენაზე. გვათა შორის ხშირად ვცეკვავ მამიკოს სასტუმროში. ეს არის ჩემი ერთ-ერთი ბიზნეს საქმიანობა. ბიჭები ხან იმას აკეთებენ, ხან იმას მიუტან, ხან მეხმარები, ხან ის მომიტანე, ხან ეს აკეთე, იქ აკეთე, ის ჩამომიტანე და ასე შემდეგ. თან იქ ვცეკვავ და სულ საქმით ვარ დაკავებული. სასტუმროში მე ვარ მამიკოს მარჯვენა ხელი. რო გავიძრები, მინდა გამოვიდე მოცეკვავე. მაგრამ დიდიო გავიძრები ბიზნეს საქმიანობით მინდა დავყავდი. 2 წლის ვიყავი ქორწის სხვაგან ვიყავი 2 წლის და იქაც ვცეკვავდი. 2 წლის ვიყავი და მუსიკა იყო ქორწის ჩართული და ცეკვავდნენ ყველა და მეც. კიდე მახსოვს რომ დედა მამამ იყიდეს რაღაცა სახლი. სათამაშო სახლია მამ დიდია და ნამდვილი. ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation-ი და ცეკვის ფორმა. სახლში ვცხოვრობთ მე, დედიკო, მამიკო, ჩემი ძმა და ჩემი და. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი და. მამიკო არის მოსიყვარულე, სიმპათიური, გულუხვი, სულ ყველაფერში მეხმარება. მას ძალიან უყვარს ჩემი დედიკო. უყვარს, მაგრამ აბა რატო დაქორწინებოდა თუ არა შეუყვარდებოდა. ასე იმიტომ მგონია რომ ზრუნავს მასზე. სხვათა შორის ადრე უფრო ბევრ საჩუქრებს ჩუქნიდა და ახლა უფრო მოუკლო. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი, ყველაფერში მეხმარება, კეთილი და გულუხვი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული მხარი. ჩემი ცოლი ყველაზე გააკეთებს წონას. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია კაქტუსი აფრიკაში. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მეგობრები მყავს, კარგი მასწავლებელი და ვერთობი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნუცა. ყველაზე ჭკვიანი ვართ მე და სანდრო დიასამიძე. ყველაზე მშვიდია ნინია. ყველაზე ცელქია სანდრო გიორგაძე. მე ვარ ყველაზე სიმპათიური და კეთილი. ძალიან მიყვარს სიკეთების გაკეთება. ერთხელ ჩემი მეგობარი წაიქცა ავაღალე და წავიყვანე ექიმთან. ეს არის ჩემს ცხოვრებაში ყველაზე დიდი გაკეთებული სიკეთე. შეყვარებული მყავს, მაგრამ 17 წლისაა, თან თითქმის არც თან ხვდება. კარგი ბიჭი ვარ და არ ვიცი რას მიწუნებს. მე ცოლის მოყვანას ვაპირებ 25 წლის ასაკში, მაგრამ არ ვიცი რა მეშველება. იმედია იქამდე არ გათხოვდება და დამელოდება. მე ასევე მიყვარს ფეხბურთი და სულ თამაშობ მეგობრებთან ერთად. თამაშობ შეტევაში და მიყვარს გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 27 გოლი. 1 გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. იყო ღია გაკვეთილი, იყვნენ მშობლები და პასი მომცეს და ცით დავარტყი. მე მოხდა შტანგას, მეკანემას გადახდა, თავი მიარტყა შტანგას და ეს ბურთი უკან გაიქცა და გოლი შევარდა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მესი. საყვარელი გუნდია ბარსელონა. საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 10 ნომრით. დადოსული ჯოხი რომ მქონეთ PlayStation-ს გავაჩენდი. წინა მონაწილედ დამიტოვა კითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი სანდრო დიასამიძესთან ერთად. ის არის ჩემი კლასელი მეგობარი და კარგი ბიჭი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. მელი სუპერძალა უნდა რომ მქონდეს. მე მინდა მქონდეს ყველაფრის გაჩენის სუპერძალა. ახლა მინდა ვიყო 22 წლის. იმიტომ რომ ჩემს შეყვარებულს დავეწიო ასაკში და ერთად ვიმოგზაუროთ. ბედნიერება არის სიხარული, სიკეთე, მოფერება და ჩახუდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.